Საქართველოში მცხოვრები აზერბაიჯანული ონევანი მოსახლეობა აღნიშნავს ნოვრუზ ბაირამს, ხო დღესასწაულის. უბრალოდ ნოვრუზამდე 4 ჩერშენბე აღნიშნება. ეს არის ცეცხლი, ქარი, მიწა და წყლის ჩერშენბები. ეროვნული თანსაცმლები, თბილეულები, საჭმლები, კვებები და სიმღერებით აღნიშნავს მაღალ დონეზე. Da Gündarom vanaxot mtel Sakartvelos ro mes aris Sakartvelos kulturis erti natsili. Novruzi ჭერი ერთი ქართულმა საზოგადოებამ იცის როგორც რელიგიური დღესასწაული ბაირამი. სინამდვილეში ცდებიან. ეს არის ეროვნული ზეიმი. Სხვა ქვეყნებიდან ტურიზმის მაგალითად მიმართულებით ძალიან დიდი პოტენციალია ქვემო ქართლში, ხო? მითუმეტეს ნოვრუზის დროს ჩერშენბების. Მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ არ ვიცით და ჯერ ერთი არ ვიცით და ვერ ვასწავლით სხვას, ხო? ვერ ვაჩვენებთ უფრო სწორად და ამიტომაც როგორც ორგანიზაცია ვცდილობთ ყოველ წელს რომ ასე მაღალ დონეზე აღვნიშნოთ და ქართულმა საზოგადოებამ დაინახოს სტუმრად მოვიდნენ ჩვენთან ერთად ვიცეგვოთ ვიმღეროთ და გავიაზროთ რა დონეზე ლამაზი და მრავალფეროვანი დღესასწაულია ნოვრუზი და ჩვენ სულ ვამბობთ და მხარს ვუჭერთ იმაზე რომ ნოვრუზ ბაირამი საქართველოს მასშტაბით აღნიშნოს და გამოცხადდეს როგორც უქმე დღე მე პირადად ძალიან მიხარია ეს დღესასწაული, იმიტომ რომ აი ზამთარი, რავი, ზამთარი სიყვარული ჩვენ არ ვიცით, ანუ ვერ შეგიყვარდება ზამთარი, იმიტომ რომ ძალიან ცუდი პირობებში გიწევს ცხოვრება ფერმერის. აი დალახში იმაში ანუ ისეთ სახლებში ცხოვრობ, სახლი ცარფია, ვაგონი ქვია, გათბობა არის დიდი პრობლემა, შეშასვლელი ბოლოს იმას ვერ ვოლო, ძალიან რთულ პირობებში გვიწევს ცხოვრება და ზუსტად მაგ ეხლა რო გვაქვს დღესასწაული, ალბათ ერთადერთი დღესასწაულია ესე მემზადები, ესე ძალიან მიხარია. აი ემთხვევა ჩვენი ცხოვრების იმასაც ემთხვევა, იმიტომ რომ იცი რომ შეიძლება ანუ უფრო მსუბუქდება შენი ყოფაც, გადარჩი რაღაცნაირად, ეგეც დიდი ამბავია. ანუ როცა ხარ ფერმერი, ისე არ ხარ რა, ანუ სოფელში რო არ ხარ, ნათესავებთანაც დიდათ ახლა ვერ ხვდები. მაგიტომაც ეს დღე მნიშვნელოვანია, რომ ერთმანეთის სახლებთან დავდივართ, ერთმანეთს ხვდები. Ona çok limon izi getirdim. Ha, başa, başa.